ჩეხება ადგილზე არსებულ მდგომარეობა სამშობი ინტენსიურად მიმდინარეობს, ხდება როგორც გადასატანი ტიტასხის შემოგარენისთვის პლატფორმის მომზადება, ისე სანაპიროზე გასასვლელი ნავმისადგომის მშენებლობა. ამჟამად გადასატანად მხოლოდ ერთ ხეს ამზადებენ, შეაფერხებს თუ არა ხის გადატანა მატარებლის მოძრაობას. ირაკლი შანავა ამბობს, რომ ხის გადატანის დროს საქართველოს რკინიგზასთან შეთანხმებით მიმოსვლა შეწყდება ან ისეთ შუალედში მოხდება ხის გადატანა, როცა რამდენიმე საათით მატარებლის მოძრაობა დაგეგმილი არ იქნება. რაც შეეხება სპეცტექნიკაზე არსებულ საშვებს, რომლის მიხედვითაც ტექნიკა თბილისის მერიის მიერაა გაცემული და უწყების საკუთრებაა, ზიმოში არადასტურებენ. ირაკლი შანავა აცხადებს, რომ მერიასთან თანამშრომლობენ და საშვებიც ამ თანამშრომლობის ფარგლებში აქვთ. ერთ სატვირთოზე საშვი ჩვენმა კამერამაც დააფიქსირა, თუმცა ჟურნალისტების გამოჩენის შემდეგ საშვი ამანქანაზე მოხსნეს. ეს ჩვეულებრივად არის ჩვენი კომპანიის კუთვნილი ავტომანქანა, რომელსაც გადააქვთ ტვირთი ჩვენთვის. პარალელურ რეჟიმში შეიძლება დღეს ბათუმში იყოს, ხვალ თბილისში იყოს და ზეგ კახეთში იყოს. ამას ეს საშვი არის იქიდან, რომ ჩვენ აი თბილისის მერიასთან გვაქვს ხელშეკრულება სტიქიასთან დაკავშირებით 13-ში რომ მოხდა, იქ ვატარებთ რაღაც სამუშაოებს და პარალელურად ეს მანქანა იმ ობიექტსაც ემსახურება. ჩვენ გვაქვს კავშირი რკინიგზასთან და რაღაც ფანჯარას მოქცემენ დროს, რაღაც მონაკვეთი იქნება თავისუფალი, ალბათ და იმ მონაკვეთში ჩავეტევით ჩვენ ამ მოხდება ამ ხის გადატანა. ანუ ერთი დღით რკინიგზა შეჩერდება? არა, რაღაც გარკვეული, ისედაც გაჩერებულია დაუშვათ თვითონ რკინიგზას, რაღაც დრო აქვთ, რომელზე მატარებელი არ მოძრაობს უბრალოდ. და იმ მონაკვეთში. და რაც